საღამოშვიდობის დღის მთავარ თემებს ეთუნა ინც პირველი გაგაცნობთ. მინდა თვალებში ჩავხედო მას და ვკითხო რა ამოძრავებთ, თუნდაც ესეთ ტიპის ფორუმზე როდესაც ჩამობრძანდებიან, მათი პოზიცია ჩემთვისაც ისეთიო, საინტერესოა როგორც თქვენ. ერთმორწმუნე ოკუპანტის დელეგაცია თბილისში. ერთობლივი ფოტო გავრილოვთან. ის რაც ქართველმა დეპუტატებმა არ გააპროტესტეს, უკრაინის ელჩმა გააპროტესტა. მე არ მსურს რუსეთის ფედერაციის წარმომადგენლის მოსმენა. რუსეთი აგრძელებს უკრაინის და საქართველოს ოკუპაციას, რაც ყველანაირ საერთაშორისო სამართლის ნორმებს ეწინააღმდეგება. რუსეთთან ღია კარის პოლიტიკა 20%-იანი ოკუპაციიდან მოსალოდნელ 100%-იან ოკუპაციამდე. აცნობიერებს თუ არა ხელისუფლება რუსული რბილი ძალის რეალურ საფრთხეს. ამერიკის თავდაცვის მდივნის შემაშფოთებელი პროგნოზი. ის რომ ჩვენ სპეცსამსახურები არ მთლიანად ჩამოშლილი, ეს არა თავისუფალი მიმოსვლის პრობლემა, არამედ იმის პრობლემა, რომ მთავრობა გამართულად ვერ მუშაობს. საკმაოდ საგანგაშო ვითარებაა, რასაც ყველა ჩვენი კეთილი მსურველი, ჩვენი გულშემატკივარი, ჩვენი მხარდამჭერი კარგად ხედა. ეკლესია ბუნებრივია ვერ შეეგუება ამ ცოდვის გადაგება. პასატის კანონიერი კომბლები და თეთრი ხელსახოცები. კომბლების ხვენში. ჩვენი გმოვალ შიშველი ხელებით, ხელზე თეთრი წყვილსახოცებით. ერთი შანსი დარჩება მთავრობას. ან ამ ხელა ხაზს ვერ გაუძლებს და პოლიცია გაუძლებს თუ გამოიყენებს იარაღს. თბილისი პრაიდის კვირეული დაიწყო. სიცოცხლის მოსპობის მუქარა SMS გზავნილები. ჩვენ ვიღებთ უსაფრთხოების ზომებს, ჩვენ ვცდილობთ რომ ავილიდოთ თავიდან დაპირისპირება ამ აქციით, რომელსაც მხოლოდ საპროტესტო შინაარსი აქვს. გვინდა უბრალოდ რომ სათქმელი მივიტანოთ საზოგადოებამდე. რუსეთის დუმის დეპუტატი სერგეი გავრილოვი, რომელიც ავტორია იმ განცხადებისა, რომ ჩვენი ქვეყანა აფხაზეთისა და ცხინვალის დამოუკიდებლობას უნდა შეგვოს, ამბობს, რომ საქართველო მისი სამშობლოა და ყოფნით ბედნიერია. დღეს ხელისუფლებამ დიდი პატივით მიიღო ანტიქართული განწყობით ცნობილი რუსი დეპუტატები და მათ უსაფრთხოებაზეც იზრუნა. ის რაც ქართულმა დელეგაციამ არ გააპროტესტა, ასამბლეაზე გააპროტესტა უკრაინის ელჩმა და სერგეი გავრილოვის გამოსვლა პროტესტის ნიშნად დატოვა. ხელისუფლების წარმომადგენლები წითელ ხალიჩაზე გავრილოვთან ერთობლივ ფოტოს იღებდნენ. ოპოზიცია კი გარეთ რუსი დეპუტატების ვიზიტს ტრანსპარანტებით და შეძახილებით აპროტესტებდა. მიღებაზე მისულ რუს დეპუტატებს, ქართულ პოლიტიკოსებს და საპატრიარქოს წარმომადგენლებს სირცხვილის დერეფნის გავლა მოუხდათ. რუსი დეპუტატები რუსეთის დუმის წევრები აპარატი. იქ ხმებით არის. მაგრამ პროტესტის ნობა არ გაქვს ასევი. ელა საშუალება ვეთქვი იმას, რაც მან განაცხადა იქ, რომ არის ეს შესაფერისი მართლმადიდებელ ქვეყნებს შორის. რა თქმა უნდა. მინდა თვალებში ჩავხედო მას და ვკითხო რა ამოძრავებთ, თუნდაც ესეთ ტიპის ფორუმზე როდესაც ჩამობრძანდებიან, მათი პოზიცია ჩემთვისაც ისეთიო, საინტერესოა როგორც თქვენ. რუსეთი არის მაინტერესებს მართლმადიდებელი ვარ და მაინტერესებს. შეიძლება რუსეთი ოკუპანტია? მოგალატე დეპუტატები. ყველა ვინც რუსეთს ოკუპანტებს ეს არ არის რუსეთის არის. ეს არ არის რუსები გიზითი. ოფიციალური ნაწილის შემდეგ ცერემონიების სასახლეში სხდომის მონაწილეებისთვის საზეიმო ღონისძიებებიც გაიმართა. როგორ დახვდა თბილისი ოკუპანტი ქვეყნის დეპუტატებს ანა ახალაია გვეტყვის. მართლმადიდებელთა საპარლამენტო ასამბლეის ოფიციალური მიღება ცერემონიების სასახლეში უკვე დასრულებული. აღსანიშნავია ის, რომ ღონისძიების დასრულების შემდეგ დელეგაციის წევრებმა, საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ, პარლამენტის სხვა წევრებმა, საქართველოს საპატრიარქოს და მაღალი იერარქიის სასულიერო პირებმა და რუსეთის დუმის დეპუტატებმა, მათ შორის სერგეი გავრილოვმა, გადაიღეს ოჯახური ფოტო. ამის შემდეგ უკვე ისინი თბილისელმა მასპინძლებმა მიიწვიეს საკმაოდ ძვირადღირებულ ალაფურშეძე, რის შემდეგაც კი მათთვის, ანუ სტუმრებისთვის გაიმართა სპეციალური კონცერტი, სადაც ძირითადად შესრულდა ქართული ტრადიციული ნაციონალური ცეკვები.
ერთობლივი ფოტო საქართველოს პარლამენტისა და საპატრიარქოს წარმომადგენლებმა გადაიღეს რუსეთის დელეგაციის იმ წევრებთან, რომლებიც აღიარებენ აფხაზეთის დამოუკიდებლობას. მათ შორის ერთ-ერთი იყო სწორედ სერგეი გავრილოვი, ადამიანი, რომელთან დაკავშირებითაც არსებობს ინფორმაცია, რომ ის მონაწილეობდა აფხაზეთის ომის დროს და უშუალოდ იყო საქართველოს წინააღმდეგ ბრძოლის პროცესში ჩართული, თუმცა ამ გარემოებების მიუხედავად ის სურათი, რაც ჩვენ დღეს მედიას დახვდა, იყო ის, რომ საკმაოდ დიდი პატივით დახვდნენ დღეს რუს დესანტებს თბილისელი მასპინძლები, მათ შორის მთავრობის წარმომადგენლები. ასამბლეის ფარგლებში კი იყო ბუნებრივია მათი სიტყვით გამოსვლები. რეალურად ღონისძიება გახსნა ზაქარია ქუცნაშვილმა. ამის შემდეგ უკვე დამსწრე საზოგადოება სიტყვით მიმართა პარლამენტის თავმჯდომარემ ირაკლი კობახიძემ, რომელმაც ყურადღება გაამახვილა იმაზე, რომ რუსეთი არის ოკუპანტი და საქართველოს ტერიტორიების ნაწილი აქვს სწორედ რუსეთს ოკუპირებული. კობახიძის შემდეგ უკვე სიტყვით მიმართა დამსწრე საზოგადოებას და დელეგაციის წევრებს სერგეი გავრილოვმა, რომელმაც თქვა ის, რომ თუ არსებობენ სახელმწიფოები, რომლებთაც აერთიანებთ სწორედ მართლმადიდებლური სამყარო და ქრისტიანობა, ამ სახელმწიფოებმა უნდა მოახერხონ ერთმანეთთან დიალოგი. სამწუხაროა, რომ ჩვენი ქვეყნის ყველაზე მტკივნეული პრობლემა ტერიტორიული მთლიანობის დარღვევა მართლმადიდებლური ქრისტიანობის მატარებელი ჩვენი მეზობელი სახელმწიფოს პოლიტიკური ხელმძღვანელობის საქმიანობის შედეგია. ეს გარემოება შეგვახსენებს, რომ ქრისტიანული ფასეულობების ერთგულების ფორმალური აღიარება საკმარისი არაა, არამედ ქრისტიანობა და მართლმადიდებლობა უპირველეს ყოვლისა ამ რწმენის შესაბამისი ქმედებით უნდა გამოიხატოს. მიუღებელია, რომ 21 საუკუნეში ცდილობენ ძალით საქართველოს საუკუნეების განმავლობაში გადარჩენილი მიწა-წყალი. მეტიც ოკუპირებულ მიწებზე კლავენ და ეტაცებენ ადამიანებს, ბავშვებს არქმევენ მშობლიურ ენაზე სწავლის საშუალებას, იგრევა ეკლესიები და სახლები, ის ამიმართულად იშლება ქართული კულტურის, უპირველეს ყოვლისა ქრისტიანული კულტურის კვალი. და მეთანხმებით, რომ ყოველივე ამას ქრისტიანობასთან და მართლმადიდებლობასთან არაფერი აქვს საერთო. ძალადობით საქართველოს დაჩოქება არ მოხდება, რადგან ქართული ხალხის დღევანდელი პოლიტიკური კურსი ჩვენი ისტორიული არჩევანია. დარწმუნებული ვარ, საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენასთან ერთად ჩვენ სახელმწიფოებს შორის კეთილმოსურნე ურთიერთობებიც აღდგება. Позвольте мне еще раз выразить огромную благодарность. მადლობელი ვარ, რომ აქ ვიმყოფები. ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ ვიყოთ ერთიანი ძმური მეგობრობის გზაზე. ჩვენ ხშირად ვაწყდებით წინააღმდეგობებს, მაგრამ მაინც ვცდილობთ ქრისტიანული საზოგადოების დაცვას. კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადაუხადოთ ჩვენს მასპინძლებს გულთბილი მიღებისთვის. დამიჯერეთ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ქართველი წმინდანების როლი ქრისტიანულ სამყაროში. ჯერა რომ ეს ასამბლეა ღირსეულ წვრილს შეიტანს კონფესიების შორის მშვიდობის დამყარებაში. მაშინ, როდესაც საქართველოს პარლამენტის და საპატრიარქოს წარმომადგენლები ყურადღებით უსმენდნენ სწორედ სერგეი გავრილოვის ამ განცხადებას, რუსი დესანტის მოსმენა არ გადაწყვიტა უკრაინის ელჩმა საქართველოში, რომელმაც სერგეი გავრილოვის სიტყვით გამოსვლის დროს სწორედ პროტესტის ნიშნად ასამბლეა დატოვა. მე არ მსურს რუსეთის ფედერაციის წარმომადგენლის მოსმენა. რუსეთი აგრძელებს უკრაინის და საქართველოს ოკუპაციას, რაც ყველანაირ საერთაშორისო სამართლის ნორმებს ეწინააღმდეგება. დღეს აქ წარმოდგენილნი არიან პარლამენტარები, რომლებიც მხარს უჭერენ მართლმადიდებლურ პრინციპებს. მათ ეს ფორუმი აერთიანებთ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია როგორც ქართველებისთვის, ასევე უკრაინელებისთვის. ეს არის ფუნდამენტური ელემენტი უმრავლესობის. ეს აღნიშნავს უკრაინის ავტონომიური ეკლესიის განვითარებას. ჩვენ გვინდა ყველა მეზობელი, ყველა ქრისტიანი, ყველა მართლმადიდებელი. უნდა მივყვეთ ამ წესებს, მშვიდობას და თავისუფლებას. მართლმადიდებელთა საპარლამენტო ასამბლეის ღონისძიების დასრულების შემდეგ სერგეი გავრილოვმა ჩვენს ანუ ჟურნალისტების შეკითხვებსაც უპასუხა. მან თქვა ის, რომ სიმართლეს არ შეესაბამება ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ ის აფხაზეთის ომის მიმდინარეობის დროს იმყოფებოდა აფხაზეთში. გარდა ამისა, მან გითხრა ისიც, რომ საქართველოში თავს გრძნობს ძალიან კომფორტულად, მას არ აქვს არანაირი უხერხულობის განცდა, როდესაც იმყოფება ქვეყანაში, რომელთან დაკავშირებითაც ის სწორედ აკეთებს ჩვენი ქვეყნისთვის ანტისახელმწიფოებრივ განცხადებებს და ასევე სერგეი გავრილოვმა დღეს გითხრა ისიც, რომ მას აქვს სურვილი და ხედავს საქართველოს გარკვეული დეპუტატების ნაწილისგან მზადყოფნას იმასთან დაკავშირებითაც, რომ შესაძლოა საქართველოს და რუსეთმა დიალოგი დაიწყოს.
არანაირ დისკომფორტს არ ძალიან ბედნიერი ვარ. საქართველო ჩემი სამშობლოა. ჩვენი მიზანია ვიპოვოთ შესაძლებლობა დიალოგის. მთავარი საკითხები უკავშირდება ჰუმანიტარულ და ეკონომიკურ თანამშრომლობას, კულტურასა და განათლებასთან დაკავშირებით. ბოლო ერთ წელიწადში გაიზარდა სავაჭრო ბრუნვა. ტურისტების ჰუმანიტარულ თანამშრომლობაში ჩამოხდება. თანამშრომლობის საფუძველი როგორც მართლმადიდებლობა და მართლმადიდებლური ფასეულობები. ეს დაგვეხმარება შევქმნათ ახალი მოდელი ჩვენს ხალხებსა და პარლამენტებს შორის. ნახე fake news-ი რუსი დეპუტატების შესახებ. მონაწილეობა არასდროს მიმიღია არანაირ მოქმედებაში აფხაზეთის ტერიტორიაზე. ჩვენ ვამბობთ, რომ საჭიროა დიალოგის მოძებნა, არა გამწვავება, არამედ დიალოგი. რა საჭიროა როგორც ჩვენთვის, ასევე თქვენთვის და ასევე მომავალი თაობისთვის. რა პოზიცია აქვს რუსი დესანტების საქართველოში ვიზიტზე? საქართველოს საპატრიარქოს ეს შეკითხვა ჩვენ დავუსვით დღეს საპატრიარქოს წარმომადგენელს, მაღალი იერარქიის სასულიერო პირს მეუფე თეოდორეს, რომელმაც გვითხა, რომ მან არ იცის თუ ვინ არის სერგეი გავრილოვი, ასევე მეუფე თეოდორეს განცხადებით ის ამ ღონისძიებაზე მხოლოდ სტუმრის სტატუსით იმყოფებოდა და შესაბამისად შეფასებას ვერ გააკეთებს. ჩვენ მასმიძლობთ მართლმადიდებელ საერთაშორისო საპარლამენტო შორისო ანსამბლეას. მეც ვერაფერს ვერ გავრილოვი ვინ არის, ხომ იცით? არ ვიცი მე ვინ არის გავრილოვი. იცით ვინ არის სერგეი გავრილოვი? სმენია, მაგრამ მე მას არც ვიცნობ და არც ვიცით. საქართველოს პარლამენტი არის მასპინძელი ქვეყანა საპარლამენტო შორისო ანსამბლეას და ჩვენ ამ ფორმატში ვიმყოფებით აქ. რუსეთის დუმის დეპუტატების თბილისში ვიზიტს დღეს ტელეკომპანია პირველის ეთერში ნინო შიშილაშვილის გადაცემა პოლიტბეთში საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილიც გამოეხმაურა. ჩვენ საუბრობდით საქართველოს უკრაინის ელჩმა რუსი დეპუტატის სერგეი გავრილოვის სიტყვით გამოსვლისას პროტესტის ნიშნად სახელმწიფო ცერემონიების სასახლე დატოვა. ანუ ის სასახლე, სადაც თქვენი სასახლე, ასე ვთქვათ, თქვენი ყოფილი სასახლე იბრძოდა აფხაზეთშიც კი. და ის ჩამოსულია დღეს თბილისში და სიტყვითაც როგორც ჩანს გამოდის იმ სასახლეში, სადაც რამდენიმე თვის წინ თქვენ გამოდიოდით ხოლმე სიტყვით სხვა შორის ოკუპაციის თემებზეც. აი ეს რა კონტექსტია? გავრილოვი მე არ ვიცი ვინ არის, თუ ინფორმაცია რომელიც თქვენ დაასახელეთ სიმართლეა და მართლა ეს ადამიანი იარაღით ხელში კლავდა ჩვენ თანამოქალაქეებს, იმიტომ რომ ისინი ქართველები არიან. მისი პრეზიდენტის სასახლეში სიტყვით გამოსვლა ჩემი აზრით არის კატასტროფა და კიდევ ერთი სამწუხაროდ რუსული რბილი ძალის რაღაცა კიდე ერთი წინ გადადგმული მათთვის წინ გადადგმული ნაბიჯი. ანუ ოკუპაციის კანონი არსებობს, რაღაცა 92-ია ტატუნაშვილის სია გაკეთდა და ამ საკითხების ასე ვთქვათ მოაზრება და ამ საკითხების კანონის ფარგლებში მოქცევა, რომ ის ადამიანები, ვინც იარაღით ხელში ქართველებს კლავდნენ, მათი შეურაცხყოფა არის, რომ ეს ადამიანი პრეზიდენტის სასახლეში სიტყვით გამოდიოდეს. ეს მოვლადია. რეალურად ჩვენ ხედავთ, რომ რუსეთი სულ უფრო კრეატიული ხდება თავის რბილი ძალის გამოყენებაში. მართლმადიდებელ საპარლამენტო ასამბლეა, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, სულ 3 დღის განმავლობაში გაგრძელდება დელეგაციის წევრები, მათ შორის რუსეთის დუმის დეპუტატები, როგორც მედიისთვის არის ცნობილი, ხვალ უკვე საკანონმდებლო ორგანოში აპირებენ მისვლას, როგორც დღეს ვნახეთ მათ ცერემონიების სასახლეში მოუხდათ ღონისძიების გამართვა პროტესტის ფონზე, დაველოდოთ ხვალ უკვე როგორ განვითარდება პროცესები, იქნება თუ არა საქართველოს პარლამენტის შენობასთანაც ოპოზიციის მხრიდან საპროტესტო აქცია იმ ფაქტთან დაკავშირებით, რომ თბილისში სწორედ რუსეთის დესანტები იმყოფებიან. ანა ახალაია საუბრობდა პირდაპირ ეთერში. აცნობიერებს თუ არა საქართველოს ხელისუფლება რუსეთთან ღია კარის პოლიტიკის საფრთხე სკანდალური გზავნილი შტატებიდან. ამერიკის თავდაცვის მინისტრის ყოფილი მოადგილე ტვიტერში წერს. შესაძლოა ერთ დღეს გაიღვიძონ და აღმოაჩინონ, რომ არა 20, არამედ 100%-ია ოკუპირებული რუსეთის მიერ. ამერიკის ატლანტიკური საბჭოს უფროსმა მკვლევარმა მაიკლ კარპენტერმა პოსტი საქართველოში სამთლიანი ვიზიტის შემდეგ დაწერა. კარპენტერის შეფასებით საქართველოს არ აქვს გააზრებული რუსეთთან ღია კარის პოლიტიკის შედეგები, რადგან ძალიან ბევრი ტურისტია საქართველოში და ძალიან ბევრი მიწა აქვთ ნაყიდი რუს ბიზნესმენებს. ნახოთ, რატომ ფიქრობს ამერიკის თავდაცვის მდივნის ყოფილი თანაჩემწე, ასე და რა გზავნილი მიიღო თბილისმა.
მშობლები ერთ დღესაც გაიღვიძებენ და მიხვდებიან, რომ ოკუპირებულია არა 20%, არამედ ტერიტორიის 100%. ეს გზავნილი საქართველოს ხელისუფლებამ ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის მდივნის ყოფილი თანაშემწისგან მიიღო, რომელმაც აღნიშნული განცხადება Twitterში მას შემდეგ გამოაქვეყნა, რაც საქართველოში კონფერენციას დაესწრო, სადაც პოსტსაბჭოთა ქვეყნებში რუსულ გავლენებსა და მათი თავიდან აცილების გზებს განიხილავდნენ. კარპენტერი წერს, რომ საქართველოში რუსული გავლენები იზრდება იმ ფონზე, როდესაც ქვეყანაში რუსი ტურისტების ნაკადი მატულობს და რუსი ბიზნესმენები მიწებს ყიდულობენ. 3 დღე გავატარე საქართველოში. მე ეჭვება საქართველოს მთავრობა აცნობიერებდეს იმ გავლენას, რომელიც რუსეთთან ღია კარის პოლიტიკას მოაქვს. ასეთი ბევრი ტურისტით და ასეთი დიდი რაოდენობით მიწებით, რომელსაც რუსი ბიზნესმენები ყიდულობენ. ერთ დღეს ქართველებმა შეიძლება გაიღვიძონ და აღმოაჩინონ, რომ არა 20%-ით, არამედ 100%-ით ოკუპირებულები არიან. ვინ რა მოიკითხა მაიკლ კარპენტერის გზავნილში. ოპოზიცია დარწმუნებულია, რომ ტურისტების მიღმა კარპენტერმა რუსის სპეცსამსახურები და აგენტები იგულისხმა, რომლებიც საქართველოში ბოლო დროს განსაკუთრებით გააქტიურდნენ. უშიშროების სამსახური კი დუმს. მცოცავი ანექსია დაწყებული ესე ვთქვათ, სპეციალურად შემოგზავნილი ბიზნესმენებიდან დამთავრებული პირდაპირ რუსეთის აგენტები. დღეს მიმდინარე პროცესები ყველაფერი არის რუსეთის ინსპირირებული და ძალიან ცუდია, რომ ყავს ძალიან არასერიოზული პრეზიდენტი, რომელიც ყოველი განცხადებით პროვოკაციებს ახდენს. სერიოზულად არის რუსეთი მოდებული მეტასტაზებით ყველა სფეროში, სასულიერო, პოლიტიკური, ბიზნესი და ასე შემდეგ. შორეულ ტურისტებში კი არ არის პრობლემა, ეს კარგია საქართველოს ეკონომიკისთვის. აქ ლაპარაკია იმაზე, ჩემი აზრით, მე მის ნაცვლად ვსაუბრობ, ჩვენ დღეს არ ყავს ხელისუფლება, რომელიც ეფექტურად ებრძვის რუსეთის სპეცსამსახურების ოპერაციებს საქართველოში. და მათ შორის საჯარო სპეცსამსახურების ოპერაცია, როგორიც არის ახლა ეს პროტესტი. საუბარია იმ პრობლემაზე, რაც გვაქვს სპეცსამსახურებთან და პოლიტიკურ პროპაგანდისტულ ოპერაციებთან საქართველოში და არა უბრალოდ ტურისტებთან. ქართული ოცნება კი ტრადიციულად გზავნილში პრობლემას ვერ ხედავს. მართლ გუნდში ამბობენ, რომ საქართველოში რუსი ტურისტების შემოსვლას ვერ შეწყვეტავენ. პირიქით ნაკადის ზრდას დადებითად აფასებენ. მიწის შესყიდვის საკითხზე კი კარპენტერს საქართველოს კონსტიტუციის წაკითხვას ურჩევენ. ტურისტების შემოდინება ეს უნებრივი პროცესია, როდესაც ჩვენ ვიყავით ტურისტული ქვეყანა, ვერავის ფართო მოქალაქეობის თვალსაზრისით ვერ შეუძლოთ შემოსვლა. და რამდენი მიწა უნდა იყიდონ ამისთან, რომ მთელი საქართველო მათი გახდეს, რომ წარმოუდგენელ რაღაცებზე ვლაპარაკობ. სასოფლო სამეურნეო რაც ასობით ჰექტარს გულისხმობს, მაგის გასხვისება უცხოელებზე არ არის. ის რომ ოკუპანტია და რომ ცალკეულ ყველა ქმედებაში მას შეიძლება გარკვეული თავისი ინტერესები გაატაროს, ეს არის უნებრივია და ამაზე მუშაობს როგორც უშრობის სამსახური. ჰიბრიდულ ომზე საუბრობენ ექსპერტები. საქართველოს ატლანტიკური საბჭოს გამგეობის თავმჯდომარე ამბობს, რომ საფრთხერაზეც მაიკლ კარპენტერი საუბრობს რეალურია. ამაზე პასუხისმგებლობა კი ხელისუფლებას ეკისრება. რუსულ ბაზარზე დამოკიდებულება უაღრესად მაღალია და თქვენ იცით რუსულ ბაზარზე დამოკიდებულებას რუსეთი ყოველთვის ჰიბრიდული ომის იარაღად იყენებს. ამას არანაირი გავლენა არ მოუხდენია საქართველოს ეკონომიკურ ზრდაზე. ძალიან სერიოზული პრობლემაა ის, რომ ასეთი უკონტროლობა არის ან რუსი ეგრეთ წოდებული ტურისტების შემოდინებას. მე ვფიქრობ, რომ აქ საუბარს კი არ გულისხმობს, რომ აიგრძალოს საერთოდ, მაგრამ აქ ბევრად გაცლებთ, რომ სერიოზული კონტროლს საჭიროებს ეს შემოდინება. იმას, რომ საქართველოში რუსი ტურისტებისა და ბიზნესმენების ნაკადმა იმატა, დადებითად აფასებენ ეკონომიკის ექსპერტები. ამავდროულად პრობლემას ხედავენ იმაში, რომ საქართველოს მიმზიდველი მხოლოდ რუსეთისთვისაა. ექსპერტები ამ კუთხით პასუხისმგებლობას სახელმწიფოს აკისრებენ. ამბობენ, რომ მთავრობის მოვალეობაა ქვეყანას სასურველი გახადოს დასავლეთისთვის. რაც მეტი შემოვინა ფულს დახარჯავენ, ამაში ცუდი ვერაფერი ვერ იქნება. რაც შეეხება აგენტურა რო ავიღოთ მაგალითად, ეს არის სპეცსამსახურების საქმე და ის რომ ჩვენ სპეცსამსახურები არ მთლიანად ჩამოშლილი, ეს არა თავისუფალი მიმოსვლის პრობლემა, არამედ იმის პრობლემა, რომ მთავრობა გამართულად ვერ მუშაობს. მთავრობის ერთ-ერთი მთავარი ამოცანა უნდა იყოს ის, რომ შექმნას ესეთი პირობები, რომ საქართველოს ბაზარმა მოახდინოს დივერსიფიკაცია, არ იძდებოდეს მტერ სახელმწიფოსთან სავაჭრო ბრუნვის წილი. მაიკლ კარპენტერი საქართველოში მიმდინარე კვირას კონფერენციაზე იმყოფებოდა, სადაც საქართველოში რუსულ გავლენებზე ისაუბრა. თქვა, რომ საქართველოში არსებულ ჰომოფობიურ ჯგუფებზე გავლენას რუსეთი ახდენს. ამით კი საზოგადოებას ორ ნაწილად ყოფს. კარპენტერი მაშინაც რუსეთთან ღია კარის პოლიტიკას აკრიტიკებდა და ამბობდა, რომ საფრთხე, რომელიც საქართველოს მისამართით რუსეთისგან მოდის, რეალურია.
სიცოცხლის მოსპობით ემუქრებიან თბილისი პრაიდის ორგანიზატორებს იდენტიფიცირებადი სატელეფონო ნომრებიდან ფაქტის ამსახველ ფოტოებს სოციალურ ქსელში თავად ადრესატები ავრცელებენ და შინაგან საქმეთა სამინისტროს ასევე მთავრობის წარმომადგენლებს რეაგირებისკენ მოუწოდებენ. მანამდე ლევან ვასაძემ ვიდეო მიმართვა გაავრცელა, სადაც სამართალდამცა უწყებებს თხოვა იმ შემთხვევაში თუ დააპატიმრებენ ორკაციან საკანში გიგა ბოკერიასთან ერთად მოათავსონ. ამავე ვიდეო მიმართვის მიხედვით რაინდმა მოქმედების ტაქტიკა შეცვალა. მხარდამჭერებს კომპლების ჭერში შეწყობისკენ მოუწოდა და მიმართა მაშინ გამოიყენონ, როცა სხვა ხელისუფლება მოვა და პრაიდის ჩატარება დაიგეგმება. მიმართვის შემდეგ ვერისბახში სასულიერო პირებმა და ლევან ვასაძის თანამოაზრებმა ერის დაცვისა და გადარჩენისთვის პარაგლისი გადაიხადეს. სახალხო ერთობის წევრები ამბობენ, რომ თბილისი პრაიდის ორგანიზატორებს ქალაქის ცენტრალურ ქუჩებში გამოსვლის უფლებას არ მისცემენ. ღირსების მარშის ჩატარების ადგილი ჯერ ისევ გასაიდუმლოებულია, თუმცა მარში თბილისის ცენტრალურ ქუჩებში არ გაიმართება. საქართველოში პირველი LGBT პრაიდის კვირეული დაიწყო. ოფისიც ვიცი შენი და სახლიც, თავს მოგაჭრი და გავხდები გმირი. მაინც ატარებ პრაიდს, პრაიდამდე მოკვდები, დამიჯერე, დაბრედილს გნახავენ ღამით. ეს მუქარის შეტყობინებები თბილისი პრაიდის ორგანიზატორებმა მას შემდეგ მიიღეს, რაც გადაწყვეტილება არ შეცვალეს და წინააღმდეგობის მიუხედავად ღირსების მარშისთვის მზადება გააგრძელეს. სიცოცხლის მოსპობის მუქარაზე შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება დაიწყო. პრაიდის ორგანიზატორებისთვის მარშის მიზანი ღირსეული ცხოვრების უფლების მოპოვება. LGBT თემის წარმომადგენლების მოთხოვნაა ხელისუფლების მხრიდან რადიკალური ჯგუფებისთვის მთავარი გზავნილი გახდეს ის, რომ კონსტიტუცია ნებისმიერი თემის წარმომადგენლებს იცავს. შეიძლება რომ ადამიანები ესე პირდაპირ რაღაც არაფორმალურ უკანონო ბანფორმირებებს აწარმოებდნენ ლიდერები, რომლებიც პირდაპირ ინტერესებს ატარებენ სხვადასხვა ჯგუფების, უნდა იყვნენ ციხეში, მithot ღირსეული ცხოვრების შესაძლებლობას და დღეს ეს ყველაფერი წართმეული გვაქვს რეალურად. სახელმწიფომ უბრალოდ უნდა გამოიყენოს ის შესაძლებლობები და ის ძალა, რომელიც აქვს, გზავნილი გაუგზავნოს ყველა იმ მოძალადე ჯგუფს, რომ ყველას საქართველოში აქვს კონსტიტუციით მინიჭებული უფლების სარგებლობის შესაძლებლობა. მუქარის შემცველი შეტყობინებების პარალელურად რადიკალურმა ჯგუფებმა პრაიდის ოფისთან მისვლა გადაწყვიტეს. უსაფრთხოების ზომების დაუცველობის გამო პრაიდის ორგანიზატორებს ტერიტორიის დატოვება მოუწიათ. ჰომოფობიური ჯგუფები მთავრობას ოფისის დახურვას თხოვდნენ და წინააღმდეგ შემთხვევაში კარის აჭედვით იმუქრებოდნენ. ეს ოფისი გეგმავს დესტაბილიზაციას და ჩვენი შვილების სიბოწეში ჩათრევას. ამიტომ როგორც მავნებელ ორგანიზაცია უნდა დაიხუროს. ვინ აჭედავს კარს? დავიცი რა მოხდება, მაგრამ შეიძლება ხალხმა აჭედოს და მე შეიძლება ავჭედო. ულტიმატუმს ვუყენებ ჩვენ ჰომოსექსუალებს, რომ არ გამოვიდნენ. ჩვენი მოთხოვნაა სიყვარული, მშვიდობა, დაყნულების ალაგმა. ეს ეგრეთ წოდებული ჭინკების აღლუმი ემსახურება ერთ რამეს, გარყვნილების გადაგებას. საუბრობენ იმის შესახებ, რომ ეს არის გამოხატვის თავისუფლება. ისმის კითხვა რისი გამოხატვის? შიშველი ხელებით და თეთრი ხელსახოცებით ჩაანაცვლა რაინდმა ვასაძემ კამრები და კომპლები. სამოქმედო გეგმის ცვლილება ბიზნესმენის თქმით გახარიას უწყების მხრიდან თბილისი პრაიდისთვის უარის შემდეგ მისი საჩუქარია. ვასაძე აცხადებს, რომ იმ შემთხვევაში თუ LGBT თემი მაინც შეეცდება პრაიდის ჩატარებას, ის და მისი მხარდამჭერები მარშს ჩაშლიან. აი ახლა ბოლო საჩუქარი ჩემგან ჩვენს სახელმწიფოს კომპლების ხვენში. ჩამოვიღოთ მაშინ, როცა მოვა ის მთავრობა, რომელიც კიდევ ერთხელ გაგვიბედავს, რომ პრაიდს ჩაგიტარებთ. ჩვენ იქ მოვალთ შიშველი ხელებით, ხელზე თეთრი ცხვირსახოცებით. მივიდეთ იქ შიშველი ხელებით, იმისთვის რომ ნებისმიერი კორდონი დავშალოთ. ჩვენ არ გვეშინია მეცინება ზოგჯერ, რა გახდა ეს ერთი ჩხუბი და ერთი დაპატიმრება, რა უბედურება. თუ თქვენ ამას ჩვენ გვიზამთ, მე თქვენ თავს დააბრალეთ, იმიტომ რომ ვერც მე, ვერც ვერავინ არ გააკონტროლებს ამ ქალაქში რა მოხდება. ერთი შანსი დარჩება მთავრობას. ან ამ ხელა ხალხს ვერ გაუძლებს და პოლიცია გაუძლებს თუ გამოიყენებს იარაღს. გინდათ ჯოგს, გინდათ ვთქვათ, თუ მიუშვებს წყლის ჭავს 9 აპრილივით არ გადაგვიარონ, მაგ შემთხვევაში მათ მოუწევთ უკან გაწევა ან ჩვენი დარბევა. მიმდინარე მოვლენების პარალელურად საპატრიარქოს სპეციალური განცხადებით თბილისი პრაიდისადმი უარყოფითი დამოკიდებულების მიუხედავად მოძღვრების და მრევლის მხრიდან აგრესიის შემცველ განცხადებებს გაემიჯნა და სასულიერო პირებს თავშეკავებისკენ მოუწოდა.
ევანგელისტურ ბაპტისტური ეკლესიის ეპისკოპოსმა კი საპატრიარქოს უარყოფითი დამოკიდებულების საპასუხოდ აღნიშნა, რომ პრაიდის ჩაშლა დემოკრატიულ ღირებულებებს უპირისპირდება. ჩემი რელიგიური გრძნობები შეილახა. არაერთხელ, როდესაც ძალადობა იქნა გამართლებული სიყვარულის ღმერთის სახელით. უმწიფარ ახალბედა დემოკრატიულ საზოგადოებისთვის ეს არის ფაქტობრივად ლახვარი ზურგი. ადამიანებს აქვთ უფლება გამოხატონ თავიანთი ხალხს დაანახონ თავიანთი არსებობა, იმიტომ რომ ჩვენ ვართ საზოგადოება, რომელსაც გვგონია, რომ ქართველი გეი არ არსებობს. სანამ ლევან ვასაძე მხარდამჭერებს შიშველი ხელებით ბრძოლისკენ მოუწოდებს, ოპოზიცია შინაგან საქმეთა სამინისტროსგან გამოძიების ბოლომდე მიყვანას ითხოვს. საპარლამენტო ოპოზიციაში მთავარ პრობლემას ივანიშვილის ხელისუფლებასა და რადიკალურ ჯგუფებს შორის კავშირში ხედავენ და ოკუპანტი რუსეთის ინტერესებზე მიუთითებენ. ჩვენ პრობლემა არის ივანიშვილის ხელისუფლება, რომელმაც ქვეყანაში კრიმინალების და ამ ტიპის პრორუსული შავრაზმელების გამოყენებისა და ძალაუფლების შენარჩუნება და დაუშვა ძალადობა და დაუჯერებლობა ამ ძალადობისთვის. თავისუფლების წინააღმდეგ, არა ამ ჯგუფის წინააღმდეგ, არამედ ზოგადად თავისუფლების წინააღმდეგ და ეს არის პრობლემა და ეხლა გვიცხადებს, რომ ხელისუფლებაში ვარ. უკანონო არაფერი არ არის, მაგრამ ჩვენ ვერ დავიცავთ კონსტიტუციას და კანონს. და მაშინ გადადგენ და წავიდეთ. სახელმწიფო უნდა დაიცვას კანონი და ასე ვთქვათ, უნდა ასე ვთქვათ, საქმე აღძრას ამ ადამიანების წინააღმდეგ და მიიყვანოს ეს საქმე ბოლო. უმრავლესობაში კი ფიქრობენ, რომ გამოხატვის თავისუფლება სულაც არაა აბსოლუტური და საჭიროების შემთხვევაში მისი შეზღუდვა შესაძლებელია. მმართველი გუნდის ნაწილი რადიკალური ჯგუფების პოზიციას იზიარებს და ღირსების მარშის ჩატარებას ეწინააღმდეგება. ამის არგუმენტად კი ქვეყნის ინტერესები მოჰყავს. შეკრების და გამოხატვის უფლება ყველას აქვს, თუმცა ეს უფლება არ გახვალთ აბსოლუტური და ის შეიძლება შეზღუდოს მათივე წევრების უსაფრთხოების ინტერესებიდან გამომდინარე. აუცილებელი არ არის ეს, რომ გახდეს პროვოცირების ან კონფლიქტის ადგილი ან მიზეზი. შენ როგორ ბედავ და როგორ რატო აღიზიანებ? შენ თუ გამოხატვის თავისუფლება გინდა, ეხლა თავისუფალი სექსის უფლებას ხაშვეთის წინ არავინ არ მოქვს ჩავატარო და მე მაქვს ამის უფლება, გამოხატვის უფლება, მაშინ სხვა სიტუაცია გამოდის, პირიქით ხდება ალბათ და ვიღაცის წისქვილზე ასხამს ხალხ. არ უნდა ჩატარდეს გამომდინარე ქვეყნის ინტერესებიდან. მმართველი გუნდი არა, თუმცა სახალხო დამცველი იდგება იქ, სადაც გამოხატვის თავისუფლება შეიზღუდება. ნინო ლომჯარიას თქმით, თუ კონტრაქციის მიზანი მშვიდობიანი მოქალაქეების დარბევა, პროტესტი კრიმინალად გადაიქცევა. ომბუდსმენს გახარიას უწყების რეაგირების იმედი აქვს. თუ კი ის არის მისი მიზანი არის ის, რომ დაარბიონ მშვიდობიანი მოქალაქეები და მათი ასე ვთქვათ, უფლებები შეზღუდონ, ეს უკვე გამოხატვა აღარ არის, ეს არის უკვე კრიმინალი და კრიმინალს იმედია შინაგან საქმეთა სამინისტრო გასცემს შესაბამის ადეკვატურ პასუხს. მე ვიქნები ყველგან, სადაც შეექმნება საფრთხე ამ ქვეყანაში შეკრების და გამოხატვის თავისუფლებას. საქართველოში პირველი LGBT პრაიდის კვირეული უკვე დაიწყო. პირველი ღონისძიების სოციალური თეატრის ჩატარების ადგილი და დრო უსაფრთხოების გამო ანონიმური დარჩა. გასაიდუმლოებულია ღირსების მარშის ჩატარების ადგილიც, რადგან უცნობია მოახერხებს თუ არა სახელმწიფო LGBT თემის წარმომადგენლების დაცვას. რაინდის მხარდამჭერებს ვერის ბაღში ცოტა ხნის წინ სანდრო ბრეგაძე და ქართული მარში შეუერთდა ეგრეთ წოდებული სახალხო რაზმები დღეს სხვადასხვა მიმართულებით დაეძნენ და LGBT თემის მიერ დაანონსებული ეგრეთ წოდებული ღირსების მარშის გაუქმება მოითხოვეს. თბილისი პრაიდის ორგანიზატორთა ოფისებთან გამართული აქციების შემდეგ სოლობის მოწინააღმდეგები მარჯანიშვილის გამზირზე ერთ-ერთ საცხოვრებელ კორპუსთან მივიდნენ მოქალაქეს LGBT ფარდის ჩამოხსნა მოსთხოვეს. აქციის ერთ-ერთმა ორგანიზატორმა გურამ ფალვანდიშვილმა მოგვიანებით სხვა მოთხოვნებიც გააჟღერა, კერძოდ ლევან ვასაძის მხარდამჭერები კონსტიტუციაში ცვლილებების შეტანას და პროპაგანდის აკრძალვას ითხოვენ. გეთევან გრიგორაშვილი გვერდდება თემით პირდაპირ ეთერში. ეთნა ლევან ვასაძის თანამოაზრეები ვერის ბაღში ნაწილი ყოველ შემთხვევაში მათი ისევ რჩება. ცოტა ხნის წინ კი სულ რამდენიმე წუთით აქციის მონაწილეებს შეუერთდნენ ქართული მარშის წევრები და დაპირდნენ დახმარებას LGBT თემის წინააღმდეგ. სანდრო ბრეგაძემ თქვა, რომ ის აანონსებს სახალხო მღელვარებას, თუმცა არ დაუკონკრეტებია, რას გულისხმობდა. აღნიშნა ის, რომ საზოგადოებას ქართული მარშის სურპრიზს
უკეთებს და თქვა ისიც რომ და დარწმუნებული იყო მის სიტყვებში, როდესაც ამბობდა რომ თბილისი პრაიდი ვერ შეძლებს ღირსების მარშის ჩატარებას, თუმცა არ დაუკონკრეტებია არც ამ შემთხვევაში რას აპირებენ აქციის მონაწილეები. დღეს ასევე გაჟღერდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ხელისუფლებისგან აქციის მონაწილეები ითხოვენ საკონსტიტუციო ცვლილებებს, რაც შეეხება კვირას დაგეგმილ ღირსების მარშს. აქციის მონაწილეები ამბობენ, რომ და არ გამორიცხავენ იმ ფაქტს, რომ შესაძლებელია ისინი სამართალდამცველებსაც დაუპირისპირდნენ და გაარღვიონ კორდონები იმ შემთხვევაში, თუ ხელისუფლება მათ პოზიციას არ დაიკავებს და არ ჩაიშლება მარში, რომელიც დაანონსებულია. არც ერთ ქართულს არ აქვს უფლება რომ დღეს განზე დადგეს. ლევან ვასაძის გამარჯვება არის ჩვენი გამარჯვება, ლევან ვასაძის დამარცხება არის ჩვენი დამარცხება. ეგრეთ წოდებული გეი აღლუმი საქართველოში არ უნდა ჩატარდეს. არ არსებობს თუნდაც 1% შანსი იმისა, რომ საქართველოში გეი აღლუმი ჩატარდეს. საქართველოს დარჩება ერთადერთ ქრისტიანულ ქვეყანად, სადაც გეი აღლუმი არ ჩატარებულა და ჩვენ ამით ვართ ამაყები. ჩვენ გვყავს საკმაოდ სერიოზული ჯგუფები, რომელიც ჯგუფებიც ამ დღეების განმავლობაში მუშაობდნენ. მე შემიძლია ერთი რამ გითხრათ, რომ გეი აღლუმი არ ჩატარდება და თუ როგორ არ ჩატარდება, მოდით სიურპრიზად დავტოვოთ ყველასთვის, მაგრამ დარწმუნებით შემიძლია გითხრათ, რომ არ ჩატარდება. ჩვენ ვართ ყველანი ერთიანნი ვართ. მეც, მარშიც, ლევან ვასაძეს, გურამ ფალავანდიშვილიც, რა ვიცი, ყველა ვინმე არ მინდა რომ გამოვრჩეს, იმიტომ რომ ჩვენ ვიბრძვით ერთი მიზნისთვის და ეს მიზანი არის ის, რომ საქართველოში გარყვნილების პროპაგანდა არ უნდა იყოს. ხოთ საკანონმდებლო ორგანოში ცვლილებას, კანონში ცვლილებას. ანუ ჩვენ ვითხოვთ, რეალურად კი არ ვითხოვთ, შეიძლება ეს მოთხოვნები დადგეს, რომ პროპაგანდა არ იყოს ჰომოსექსუალიზმის და ახლა მაგაზე ციხეს არ უნდა იყოს და დაჭერა და არ დადეს, მაგრამ არ იყოს პროპაგანდის უფლება ღია. არც ტელევიზიებით, არც ქუჩაში და რა ფორმა გამოინახება, მე ვთქვი არა ვარ, უკვე გამოჩნდება. ჩემი აზრით, მთავრობა, რომელიც გვაყენებს ჰომოსექსუალიზმის დიქტატის ქვეშ საწუხარო ტელევიზიებიდან და ყოველდღიურ რეჟიმში, ის მთავრობა უნდა კავნის შეცვალოს. ვერის ბაღიდან მარჯანიშვილის ქუჩაზე რამდენიმე წუთით გადაინაცვლეს დღეს აქციის მონაწილეებმა. მათ ჰქონდათ ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ერთ-ერთ მოქალაქეს გამოფენილი ჰქონდა LGBT დროშა, თუმცა ადგილზე მისულებს დროშის მაგივრად დახვდათ ჭრელი ფარდა, სწორედ ასე განმარტა სახლის მეპატრონემა ეს ფაქტი, თუმცა აქციის მონაწილეები ითხოვდნენ, რომ სწორედ ეს ფარდა მიეცათ მისთვის მეპატრონეს, იმისთვის რომ დაეწვათ დემონსტრაციულად, რაზეც უარი მიიღეს და რამდენიმე წუთში დაიშალნენ. კიდევ ერთი მსვლელობა გამართეს ვერის ბაღიდან LGBT თემის წარმომადგენლების ოფისამდე დღეს აქციის მონაწილეებმა. მათი მთავარი მოთხოვნა იყო, რომ ეს ოფისი დაკეტილიყო, რადგან მათივე თქმით, სწორედ აქ იგეგმება ის ღონისძიებები, რომელიც უნდა ჩატარდეს მომავალი დღეების განმავლობაში და ისინი მოუწოდებდნენ ამჯერადაც ხელისუფლებას თანადგომას, თუმცა აქვე ამბობდნენ, რომ მათ არ აქვთ ხელისუფლების იმედი, რადგან მათი თქმით ხელისუფლება იმართება კონკრეტული საელჩოების მხრიდან, იმ საელჩოების მხრიდან, რომლებიც ბოლო დღეების განმავლობაში არაერთ განცხადებას ავრცელებენ იმ აგრესიის წინააღმდეგ, რომელიც LGBT თემის წარმომადგენლების მიმართ არის. ამ წუთში შეკრებილი არიან და ჩაგვაბარონ დროშა. პროვოკატორ ადამიანს მოუწოდებ დაანებოს ჩვენ ქვეყანას თავი, ნურევს ჩვენ ქვეყანაში სიტუაციას, მშვიდად დააბაროს დროშა, სახში მას არავინ უვარდება, დაანებოს ცოდვის პროპაგანდას და ჩვენი შვილების იმის სახის, რომ ეს არის ნორმა და ნორმალურობა და მიმღებლობა. ამ წუთას ჩამოხსნილია, ძალიან კარგი. ხალხს არ აღიზიანებს. ისათხელა მე სიტყვაში და მეც გამოვკვიდო ჩემს სახში, მაგრამ ამ დღეებში და პრაიდია და გადმოკვიდებ ქუჩაში პროვოკაციული, ამიტომ ჯობია ჩამოხსნა. არ გააღიზიანოს საზოგადოება კიდევ ამ დროშის გამოფენით, რომელიც სამწუხაროდ დღესდღეობით არის გარყვნილების სიმბოლო.
ლევან ვასაძე სწორედ მასთან დაკავშირებით ისაუბრა რამდენიმე წუთის წინ ყოფილმა პრეზიდენტმა გიორგი მარგველაშვილმა გადაცემა პოლიტმეტრში, აღნიშნა, რომ მათ 40 წლიანი მეგობრობა აკავშირებთ და როგორც მარგველაშვილი ამბობს, ამ დროის განმავლობაში მას არ ახსოვს ვასაძის მხრიდან ვინმეს დაჩაგვრა ან თუნდაც ძალადობა. სწორედ ამიტომ გიორგი მარგველაშვილი ამბობს, რომ ის ინფორმაციები, რომელიც ჟღერდება ლევან ვასაძესთან მიმართებაში, არასწორია. როცა ლაპარაკი არის ბუნებრივია ლევანზე, რომელიც არის 10 წლიდან ერთად ავართ და რომლის ასევე დავინახე, რომ მოხდა რაღაცა მცდელობა ლევანის დემონიზაციის და ლევანისგან რაღაცა კატასტროფული იმის გაკეთების, როდესაც კიდევ ერთხელ 40 წელიწადი ერთად ცხოვრება გავატარეთ. მეგობრობთ. ახლა არა გვაქვს ესეთი ირწუდი, მაგრამ 40 წელიწადი ერთად, ხო? მაგრამ დემონიზაცია ვინ გააკეთა თვითონ ხომ არ შეუწყო ხელი პირველ რიგში ეს. მაგას მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ ლევანს ცხოვრებაში არავინ არ დაუჩაგრავს. 40 წელიწადია მე ერთად ვარ და არავის წინააღმდეგ ბოროტება არ გაუკეთებია. თქვენ ხედავთ, ხო, რომ ჩვენ განსხვავებულ პოზიციაზე ვართ. ჩემთვის LGBTQ თემის ასე ვთქვათ დარდი ბოლომდე გასაგებია. მაგრამ მეორე მხრივ ისიც უნდა ვიცოდეთ, რომ თუ მოახდეთ ერთმანეთის დემონიზაციას, თუ ერთმანეთს დავარქმევთ კოშმარულ სახელებს და ერთნი გავაკეთებთ ამას ქრისტიანობის სახელით, როცა ეს ქრისტიანობაში საერთოდ არ არის და მეორენი გავაკეთებთ ამას თავისუფლების სახელით და ლიბერალიზმის სახელით შევეცდებით, რომ შევიზიზღოთ განსხვავებული, ეს ზუსტად ერთი და იგივე მიმართულებით მიმავალი გზა არის. გიორგი მარგველაშვილმა ასევე ისაუბრა სამართალდამცველებთან დაკავშირებითაც და აღნიშნა, რომ ბოლო პერიოდში პოლიციელები თავად არიან დასაცავები, რომ მათ საზოგადოების მორალური და შეიძლება ითქვას, რომ რიგ შემთხვევებში ფიზიკური დახმარებაც კი დასჭირდეს. ყოფილი პრეზიდენტი ამბობს, რომ სამწუხარო არის, როდესაც ხედავს სამართალდამცველების ასეთ მდგომარეობას. ამ ვითარებაში, რომელშიც ჩვენ ვართ, მთავარი დასაცავი აღმოჩნდა ქართული პოლიცია, რომელიც ძალიან მძიმე სანახავი არის, ძალიან მძიმე მოსასმენი არის რიტორიკა, რომელიც მიმართულია პოლიციის წინააღმდეგ და ძალიან მძიმე იყო ჩემთვის არაერთი მომენტის ნახვა, როდესაც ქართულ პოლიციის წინააღმდეგ ძალიან გაადვილდა ქმედებების განხორციელება. დღეს ქართულ პოლიციას სჭირდება ჩვენი მათგვერდით დგომა, როგორც მორალური და თუ სამწუხაროდ მოხდა და საჭიროება გაჩნდა ფიზიკურადაც, იმიტომ რომ არ შეიძლება ეს ასეთ ვითარებაში იყოს პოლიცია, როდესაც ცხადდება, რომ თუნდაც პოლიცია ვერ დაიცავს მოქალაქეს და ამ ვითარებაში მე მიჩნდება შტაბიჭრება, რომ პოლიციელებიც არიან დაუცველები. ძალიან მძიმე არის კიდევ ერთხელ ნახვა იმისა, როგორ შეურაცხყოფას ან აყენებენ, ან ფიზიკურად უსწორდებიან ქართულ პოლიციას და ეს ყველასთვის მძიმეა, დამიჯერეთ, რაც არ უნდა პოლიტიკური შეხედულება ქონდეს ან ერთი ან მეორე მიმართულებით. ამიტომ სახელმწიფომ უნდა აღასრულოს თავის ფუნქცია, თუ არ არის შესაძლებელი საზოგადოებრივი დიალოგი, დააშორიშოროს ეს ადამიანები ერთმანეთს. ვერის ბაღში კვლავ რჩებიან ლევან ვასაძის თანამოაზრეები, მცირე ჯგუფი, რომლებსაც დღეს კონკრეტული გეგმა არ აქვთ, თუმცა ხვალიდან ისევ განაგრძობენ, როგორც თავად ამბობენ, პატრულირებას და იმ შემთხვევაში, თუ მათთვის არასასიამოვნო ინფორმაცია ან ფაქტის შესახებ შეიტყობენ, მოიქცევიან ისე, როგორც დღეს. კეთევან გრიგორაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მთავრობა მოვლენებს კვალდაკვალ მიყვება, გავლენიანი საერთაშორისო ორგანიზაციები კი შეშფოთებულია და ხელისუფლებას საკუთარი მოქალაქეების და გამოხატვის თავისუფლების დაცვისკენ მოუწოდებენ. ევროპული პრაიდების ორგანიზაციების ასოციაცია სპეციალურ წერილს უგზავნის საქართველოს პრეზიდენტს და პრემიერ-მინისტრს და მოუწოდებს გაატარონ სასწრაფო ზომები, რათა დაცულები იყვნენ ის მოქალაქეები, რომლებიც ამ კვირაში მონაწილეობას იღებენ და მხარდაჭერას უცხადებენ თბილისი პრაიდსა და LGBT თემის წარმომადგენლებს. განცხადება გავრცელა Amnesty International-მა, სადაც ორგანიზაცია მართლ გუნდს ჰომოფობიურ და ტრანსფობიურ ნიადაგზე ჩადენილი დანაშაულების გამოძიებისკენ მოუწოდებს და მიმართავს ხელისუფლებას აღკვეთოს ფიზიკური განადგურების მუქარა. გამოხატვის თავისუფლების კონსტიტუციურ უფლებასა და მისი დაცვის აუცილებლობას ახსენებს ხელისუფლებას Human Rights Watch-იც. ნიდერლანდების საელჩოს შემდეგ თავის მოქალაქეებს ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოც აფრთხილებს და მოუწოდებს თავი არიდონ თბილისი პრაიდის ფარგლებში დაგეგმილ ხალხმრავალ ღონისძიებებს.
ევროპარლამენტარები ევროპის კავშირის უმაღლეს წარმომადგენლებს ფედერიკა მოგერინის, ვერა იუროვას და ფრანს ტიმერმანს მოუწოდებენ საქართველოს ხელისუფლებას შეახსენონ ადამიანის უფლებების დაცვის ვალდებულება და მიიღონ გარანტია, რომ პრაიდის მონაწილეთა უსაფრთხოება დაცული იქნება. სპეციალურ განცხადებაში ევროპარლამენტარები წერენ, რომ შეშფოთებულები არიან ხელისუფლების პოზიციით, რომ ის ვერ მოახერხებს პრაიდის მონაწილეთა უსაფრთხოების დაცვას. წერილით ირკვევა, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ აქტივისტებს მარშის ჩატარების ადგილად დედაქალაქიდან 35 კილომეტრით დაშორებული ლოკაცია შესთავაზა. ევროპარლამენტარები წერენ, რომ სიძულვილის ჯგუფებისა და მართლმადიდებელი ეკლესიის პოზიცია არ შეიძლება გახდეს პრაიდის ჩაშლის მიზეზი. თხოვთ ჩაერიოთ სასწრაფოდ და მიიტანოთ ძლიერი და ცალსახა მესიჯი საქართველოს ხელისუფლებასთან, რომ ჩვენ გვაქვს მოლოდინი, რომ ისინი სრულად დაიცამენ ადამიანის უფლებებს და დარწმუნდებიან, რომ მარშში ჩაივლის სრული დაცულობის ქვეშ. საქართველოს პრეზიდენტსა და პრემიერს მიმართავს ევროპული პრაიდების ორგანიზაციების ასოციაცია. სპეციალურ წერილში ორგანიზაციის პრეზიდენტი ზურაბიშვილსა და ბახტაძეს მოუწოდებს გაატარონ სასწრაფო ზომები, რათა დაცულები იყვნენ ის მოქალაქეები, რომლებიც ამ კვირაში მონაწილეობას იღებენ და მხარდაჭერას უცხადებენ თბილისის პრაიდსა და LGBT თემის წარმომადგენლებს. ქვეყანა, რომლის ჰიმნის სახელიც თავისუფლებაა და დევიზი ძალა ერთობაშია, არ უნდა დაუშვას, რომ ადამიანები, რომლებიც საკუთარ უფლებებს იყენებენ, გახდნენ ძალადობის მსხვერპლნი. ხელისუფლების პასუხისმგებლობაზე საუბრობენ საერთაშორისო უფლებადაცვითი ორგანიზაციებიც. Human Rights Watch-ი ხელისუფლებას მოუწოდებს თბილისი პრაიდის დროს შესაძლო ფიზიკური დაპირისპირება არ დაუშვას. ორგანიზაციის სამხრეთ კავკასიის წარმომადგენლობის დირექტორი გიორგი გოგია ამბობს, რომ თუ ჰომოფობიურად განწყობილი ჯგუფი გამოიყენებს ძალას, სახელმწიფო ვალდებულია ჩაერიოს. ხელისუფლებას აქვს მონოპოლია ძალის გამოყენებაზე და ნებისმიერი ძალა, ნებისმიერი პირი, ორგანიზაცია, ჯგუფი, რომელიც შეეცდება ძალის გამოყენებას, გარკვეული დაჯგუფების შექმნას, სხვა მხრივ საფრთხეს უქმნის საქართველოს მოქალაქეს, საქართველოს ნებისმიერ პიროვნებას, ხელისუფლებას აქვს პირდაპირ ვალდებულება უზრუნველყოს ამ პირების უსაფრთხოება. ამაზე საუბარი ხელისუფლებას არ გააჩნია, ბერკეტები არ იქნება სწორი, ხელისუფლებას გააჩნია ყველა სახის ბერკეტი იმისაც, რომ უზრუნველყოს თითოეული მოქალაქის უსაფრთხოება, რომ ეს არის მისი არ მარტო მოლოდინი, ეს არის ვალდებულება მათი. ხელისუფლებას აქვს ვალდებულება მყისიერი რეაგირების, თუ განსხვავებით თუ რაღაც სახის სამზადისი მიმდინარეობს იმისათვის, ეს მუქარა იქნეს განხორციელებული, ხელისუფლება მის დაუყოვნებლივ უნდა აღკვეთოს და უზრუნველყოს ნებისმიერი პირის უსაფრთხოება ქვეყნის ფარგლებში. რადიკალური ჯგუფების რიტორიკასა და განცხადებებს უპრეცედენტო მუქარას უწოდებს Amnesty International-ი. ორგანიზაცია ხელისუფლებას ახსენებს, რომ ვალდებულია ყველა აუცილებელი ზომა გამოიყენოს თბილისი პრაიდის თავდასხმებისაგან დასაცავად. საერთაშორისო უფლებადაცვით ორგანიზაციაში ამბობენ, რომ ადგილობრივი ბიზნესმენის მიერ მართული ჰომოფობიური ჯგუფი ემუქრება ყველას, ვინც თანასწორობის იდეაზე საუბრობს. Amnesty International ამ შემთხვევაში მიმართავს იმას, ვისი პასუხისგებლობაც საბოლოო ჯამში არის ყველაფერი, ხო? ეს არის სახელმწიფო, იმიტომ რომ ჩვენ ცხოვრობთ სამართლებრივ სახელმწიფოში, სადაც სახელმწიფო არის პასუხისგებელი იმაზე, რომ ადამიანის უფლებები დაიცვას. ყოველთვის იარსებებენ საქართველოშიც და სხვა ქვეყნებშიც, ჩვენს რეგიონშიც მიღმათ ჯგუფები, ძალადობრივი ჯგუფები, რომლებსაც არ მოეწონებათ ვიღაცა და შეეცდებიან ძალადობის მეშვეობით რაღაცა ჯგუფი კონკრეტული გააჩუმონ ან ხმა ჩააკმენდინონ. ამ შემთხვევაში შემოდის სახელმწიფო, იმიტომ რომ სახელმწიფო არის ვალდებული ამ შემთხვევაში ჩაერიოს და დაიცვას ადამიანის უფლებები. ჩვენ ამ შემთხვევაში ასე ვთქვათ, ორაზროვანი გზავნილებს ხედავთ საქართველოს ხელისუფლებისგან. ანუ არის საუბარი იმაზე, რომ ყველა თანასწორია, მაგრამ დისკრიმინაცია არ უნდა ხდებოდეს, მაგრამ ასევე საუბარი იმაზე, რომ გამოძიება დაიწყო, მაგრამ რეალურად დაკითხვის მიღმა არაფერი არ ხდება და შთაბეჭდილება რჩება, რომ ფასადურია ყველა ეს ზომა. შესაბამისად, ამ დღეებში გამოჩნდება, რამდენად შეუძლია საქართველოს ხელისუფლებას დაიცვას ადამიანის უფლებები. ხელისუფლებისა და LGBT თემის გარდა რადიკალური ჯგუფები ემუქრებიან ელჩებს და საერთაშორისო ორგანიზაციებს. ლევან ვასაძის თანამოაზრეები დიპლომატებს თანასწორობის იდეის შესახებ გაკეთებული კომენტარების გამო აკრიტიკებენ და ამბობენ, რომ ელჩები ქვეყნის შიდა საქმეებში ერევიან და ეროვნული ფასეულობების წინააღმდეგ მიდიან. ის საერთო წარმომადგენლები, რომლებიც კადნიერდებიან და ჩვენს იერარქიებს იბარებენ საელჩოში, ხდება რამოდენიმე ელჩი და პასუხს თხოვენ იმის გამო, რომ როგორ გააკეთა საპატრიარქომ ესეთი განცხადება, ერთი საპატრიარქოს და ჩვენს იერარქიას რა უფლება აქვს სხვა განცხადება რო გააკეთოს. აქ საკითხი ეხება ერის
მომავალ განვითარებას და მის სულიერებას და ზნეობრივობას. სწორედ ძალადობრივი რიტორიკისა და საფრთხის გამო საქართველოში აკრედიტებული საელჩოები მოქალაქეებსა და საელჩოების პერსონალს მოუწოდებენ შეკრების ადგილებს თავი აარიდონ. ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს განცხადებაში ვკითხულობთ, რომ გასულ წლებში LGBT თემის შეკრებებს კონტრდემონსტრაციის მონაწილეების მხრიდან ცხელი და ზოგჯერ ძალადობრივი ქმედებები მოჰყვებოდა. წინა წლების მოვლენები საერთაშორისო დონეზე საქართველოს პრემიერს მამუკა ბახტაძეს ერთხელ უკვე შეახსენეს. მას აპრილში სტრასბურგში ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის სხდომაზე ექსტრემისტულ დაჯგუფებებზე კითხეს. მაშინ ბახტაძემ თქვა, რომ ანტიდისკრიმინაციული კანონის მიღებით LGBT თემის უფლებების დაცვის კუთხით დიდი ნაბიჯი გადაიდგა. ევროპის საბჭოს ტრიბუნიდან ბახტაძემ თქვა, რომ ექსტრემისტული ჯგუფები საქართველოში მარგინალიზებულნი არიან. თუმცა ბოლო დღეების მოვლენებმა გამოაჩინა, რომ პრემიერის მიერ მარგინალებად გამოცხადებული ჯგუფები მმართველი გუნდის პოლიტიკაზე გავლენას ახდენენ, გებიან კონსტიტუციაზე მაღლა და მმართველ გუნდს კომბლების რევოლუციას უანონსებენ. სამთავრობო ცვლილებები საპარლამენტო რესპუბლიკაში და თამაშგარეთ დარჩენილი პარლამენტის საკანონმდებლო ორგანოში ჯანდაცვის ახალი მინისტრის შესახებ იმაზე მეტი არაფერი იციან, ვიდრე იცის მედიამ. არ ამბობენ, რატომ გადააყენეს ყველაზე სტაჟიანი მინისტრი და რა ნიშნით შეარჩიეს ეკატერინე ტიკარაძე. ოპოზიცია ცვლილებებში ერთპიროვნული მმართველობის კიდევ ერთ დადასტურებას ხედავს და ამბობს, რომ მინისტრთა ცვლილებებს მხოლოდ ბიძინა ივანიშვილი წყვეტს. ნახოთ, ვინ რა კითხა პარლამენტს და რა იცოდნენ დეპუტატებმა სერგეენკოს წასვლის შესახებ. თამაშგარეთ დარჩენილი პარლამენტი და გადაწყვეტილებები, რომელთა მიღების პროცესში კანონმდებლების როლი ბუნდოვანია. რატომ იცვლებიან მინისტრები და რა იცის პარლამენტმა ახალი თანაგუნდელის შესახებ? ყველაზე სტაჟიანი და მეტნაკლებად რეიტინგული მინისტრის გადადგომამ ოპოზიციას გაუჩინა ეჭვი, რომ დავით სერგეენკო მინისტრის თანამდებობას შიდა მტრობამ და პოლიტიკურმა ეჭვიანობამ დააშორა. ოპოზიციაში ფიქრობენ, რომ სერგეენკოს მაღალი რეიტინგის გამო თანაგუნდელები მტრობდნენ. მთავარი კი, ვინც ეს რეიტინგის საფრთხე დაღიქვა, ბიძინა ივანიშვილია. შიდამტრები გაიჩინა და შემდეგ როგორც წესი მიდიან უჩურჩულებენ ივანიშვილის ხორცში, ჩაზახებენ, აი ეგ დრო არის 7 წელიწადი ერთ ადგილას ის ადამიანი ცოტა გამოვაცოცხლოთ. როგორ მიაწვდიან ივანიშვილს ვიღაცის ადამიანს თქვა ნეგატიური ინფორმაციას, ამის ტექნოლოგიები კარგად იციან. და შეიძლება ამ ინტერესებში ისიც იყოს, რომ ამ არაპოპულარობას, საკუთარ არაპოპულარობას შესაძლებელია ავლენ და მისი პოპულარობა ვინაიდან ყოველთვის შეადარებდნენ სერგეენკოს, აი მას ესეთი რეიტინგი აქვს, შენ კიდე არავის უყარხარ. ის რომ პარლამენტში ახალი მინისტრის შესახებ ბევრი არაფერი იციან, ოპოზიციას არწმუნებს, რომ საკანონმდებლო ორგანო მხოლოდ ფორმალობაა და კანონმდებლები მათი ლიდერის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებებს ახმოვანებენ. ერთადერთი ვინც ნიშნავს ამ პერსონებს არის ბიძინა ივანიშვილი, როგორც ყოველთვის ხელისუფლების წარმომადგენლებიც კი არ იცნობენ მომავალ მინისტრებს. არ არის აქ საუბარი უკვე პარლამენტზე, ფაქტობრივად ბიძინა ივანიშვილი ერთპიროვნულად იღებს გადაწყვეტილებებს. ჯანდაცვის მინისტრის პოსტზე დაგეგმილი ცვლილების შესახებ დახურული კონსულტაციები რამდენიმე დღის განმავლობაში იმართებოდა. პროცესს ესწრებოდნენ საპარლამენტო ლიდერებიც, თუმცა დეპუტატები ამბობენ, რომ კონსულტაციებში ჩართვა მათ არ ცევალებოდათ და ამ შანსისთვის პრემიერს მადლობას უხდიან. ეკატერინე ტიკარაძეს კი, რომლის კანდიდატურაზე სწორედ ამ დახურულ შეხვედრებს მსჯელობდნენ, არც იცნობენ და მის შესახებ ბევრი არაფერი იციან. პარლამენტი არ იყო ჩართული პროცესში. კანონით არ უნდა იყოს. ანუ ჩვენ მოგვიწოდებენ და გვაკრიტიკებენ იმაზე, რას კანონით ასე არ უნდა იყოს. ამ გადაწყვეტილებას იღებს ექსკლუზიურად საქართველოს პრემიერ-მინისტრი და ჩვენი ძვირფასი ოპონენტები გამოდიან და პარლამენტი რატომ არ იყო დეტალურად საქმის კურსში, რატომ არ იყო ჩართული. პირიქით, მე გუშინაც ვთქვი, რომ მამუკა ბახტაძე შეგვიძლია მადლობა უთხრათ მხოლოდ და მხოლოდ, რომ ჩაგვაყენა საქმის კურსში დეტალურად ამ გადაწყვეტილების შესახებ საპარლამენტო ლიდერები, გაიარა კონსტატაცია ამ თემასთან დაკავშირებით. სამთავრობო ცვლილება, რომელსაც თვითონ ახორციელებს პარლამენტის წინაშე არის პირადად პასუხისმგებელი და თუ ის კონკრეტული ადამიანი ვერ იქნება, ეს თქვა, თავის სიმაღლეზე, შესაბამისად ის არის პირადი პასუხისმგებელი. ამ შემთხვევაში საპარლამენტო კონტროლი არა კონკრეტულ მინისტრზე, არამედ მთლიანად მთავრობას და მთავრობის ხელმძღვანელზე ხორციელდება. მისი შემცვლელი შესახებ ტიკარაძე. ნაკლებად მე არ ვარ, არ ვიცნობ მას პირადად და მე იმედი მაქვს, რომ ამ ახლო მოვალში გვექნება შესაძლებლობა, რომ ასე ვთქვათ, უშუალოდ გავიცნოთ.
ოცნების დეპუტატი კარლო კოპალიანი კი ამბობს, რომ მინისტრის ცვლილების შესახებ ინფორმაცია დიდი ხნის წინ ჰქონდა. მეტიც კოპალიანის მტკიცებით 3 თვის წინ პარლამენტში ყველა მიცოდა, ვინ ინიშნებოდა ჯანდაცვის მინისტრის პოსტზე. ფრაქციის ლიდერის მამუკა მდინარაძის განცხადებით კი ცვლილების შესახებ მან გადაწყვეტილების მიღებამდე 1 კვირით ადრე გაიგო. ხოლო მას შემდეგ რაც მისი თანაგუნდელის პოზიცია გავაცანით, თქვა, რომ გუნდში ამ დრომდე მხოლოდ ვერსიები ვრცელდებოდა და კონკრეტული გადაწყვეტილების მიღებას ბოლო კვირა დაეთმო. მე როგორ არ ვიცოდი ვინ იყო შემცველი, მაგრამ როგორ არ ვიცოდი, ყველა ვიცოდი დეპუტაცია შემცველი ვინ მოდიოდა, შეიძლება არ ვიცნობდი. ვიცოდი მისი, არ ვიცოდი ფიზიკურად, ხო როგორ გიცნობ, თქვათ ისე, ხო? ვიცოდი ვინ იყო, სად მუშაობდა, რა განათლება ჰქონდა მიღებული, რა გამოცდილება ჰქონდა, რა კვალიფიკაცია იყო ეს ადამიანი, მაგრამ შეიძლება არ ვიცოდი, ხო ადამიანს და ეგ ვთქვი მე. თორე რაც ვთქვი არ ვიცოდი. ჩვენ ძალიან კარგად ვიცოდით რამოდენიმე ხეთ ადრე აღნიშნული ცვლილების შესახებ პარლამენტში. დათო სერგეენკოს წასვლა მე ვიცი რომ დაახლოებით 3 თვის უკან უნდა თავისი განცხადება. თქვენ როდის იცოდით რომ დავით სერგეენკოს უნდა წასვლა? ზუსტად თქვენი კითხვის საპასუხოდ ვერაფრით ვერ გავიხსენებ კონკრეტულ რიცხვს. მაგრამ არა, 1 და 2 თვის წინ შეიძლება ეს არ იყო, მე რამდენიმე შეიძლება 1 კვირით ადრე, როდესაც შეიძლება უფრო ცოტა გვიან შტატებიდან ჩამოვედით. ძალიან წარმატებული ვიზიტი ჰქონდა მათ შორის და ჩვენ ჰქონდა სენატში და კონგრესში ძალიან ბევრი შეხვედრა. ამ შეხვედრების შემდეგ უკვე დეტალურად ვიყავი საქმის კურსში, რომ მსგავსი რამე გიგმებოდა. აი კარლო კოპალიანი ამბობს, რომ პარლამენტმა ეს დიდი ხნის წინ იცოდა დაახლოებით 3 თვის წინ უკვე ჩვენ ვიცოდით შემცველის შესახებ. არა, შემცველის შესახებ დეტალური ინფორმაცია რომ მაინც და მაინც ეს ადამიანი შეცდოდა ესეთი დეტალურად ჩაშლილი ინფორმაცია არ იყო ვერსიები, რა თქმა უნდა, იყო საუბრები ამასთან დაკავშირებით, მაგრამ უკვე გადაწყვეტის მომენტი, როდესაც დადგა და უკვე გადაწყვეტისკენ წავიდა ეს საკითხი, ეს უფრო ბოლო დღეების ინფორმაციაა. ექსპერტები ამბობენ, რომ მინისტრთა ცვლილებების პროცესში მთავარი როლი პარლამენტს არ აქვს, თუმცა ეს როლი არც იმას აქვს, ვისაც კონსტიტუცია ამ უფლებას ანიჭებს. გიანუდია ამბობს, რომ მთავრობას პრემიერ-მინისტრი აკომპლექტებს, თუმცა მამუკა ბახტაძის მისივე თქმით, არავინ არაფერს ეკითხება. რატომ შეცვალა მთავრობამ რეიტინგული მინისტრი? ექსპერტი ბიძინა ივანიშვილის სამომავლო გეგმებზე მიუთითებს და ამბობს, რომ სავარაუდოდ დავით სერგეენკოს საჯარო პოლიტიკაში ისევ ვიხილავთ, როგორც ვიხილეთ ირაკლი ღარიბაშვილი. პარლამენტს არ აქვს არანაირი პრეტენზია იმისა, რომ საკადრო საკითხებში რაიმე როლი ითამაშოს. კონსტიტუციურადაც, პრემიერ-მინისტრია გადამწყვეტი, რეალურად ბიძინა ივანიშვილი. პრაქტიკულად მიზეზი შეიძლება იყოს მხოლოდ ერთი, რომ ბიძინა ივანიშვილმა ასე გადაწყვიტა, ბიძინა ივანიშვილმა რაღაც არ მოეწონა სერგეენკოს ქმედებებში, მაგრამ ისე ძალიანაც არ გაბრაზებულა, რომ ბოლომდე მოეწყვიტა. შეიძლება სერგეენკო სადმე ვნახოთ, როგორც დეპუტატი ან რაიმე თანამდებობაზე, როგორც თქვა, ღარიბაშვილი კი რაღამ დაგვავიწყდა და ახლა ისევ გაგვახსენეს, ხო? დაახლოებით იგივე მოუვა ან არ მოუვა სერგეენკოს. დავით სერგეენკოს მიმართ უკმაყოფილო მთავრობაში არავინ არის. ოცნებაში ამბობენ, რომ ჯანდაცვის ყოფილი მინისტრი 2020-ის არჩევნებში აქტიურად შეერთვება და მომავალ გუნდშიც გამორჩეულ ადგილს დაიკავებს. რატომ შეცვალა რეიტინგული მინისტრი მთავრობამ? მართველი გუნდი გვარწმუნებს, რომ ეს თავად დავით სერგეენკოს სურვილი იყო. დაბალოს დასვენება და ჯანმრთელობაზე ზრუნვა ერთად კლინიკა დიადემისა და კურორტ საირმეს უპრეცედენტო პროექტით მის გადანერგვა ქართველი და უცხოელი პაციენტებისთვის განსაკუთრებულ სპა და ველნეს კურორტზე, სადაც გარეგნობაზე ზრუნვა და დასვენება ერთდროულად იქნება ხელმისაწვდომი. თანამედროვე დახმარწილმა ტექნოლოგიებმა და კლინიკა დიამედის გუნდის პროფესიონალიზმმა, ასევე კურორტ საირმეს მზაობამ შესაძლებელი გახადა ჩვენს ქვეყანაშიც განხორციელებულიყო პროექტი, რომელიც მსოფლიოს არაერთ ქვეყანაში განსაკუთრებული მოთხოვნით სარგებლობს ტურისტებში. ორივე კომპანია, როგორც კლინიკა დიამედი, ისე კურორტი საირმე წარმოადგენს თავის სფეროში წარმატებულ პროფესიონალთა გუნდით დაკომპლექტებულ კომპანიებს, რომელთა ავტორიტეტი ყოველდღიურად იზრდება. საირმესა და კლინიკა დიამედ შორის გაფორმდა ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი, რომელიც მიზნად ისახავს როგორც ქართველ, ასევე უცხოელ ვიზიტორებისათვის სამედიცინო პროდუქტის მიწოდებას, კერძოდ თმის გადანერგვის სერვისის განხორციელებას. ტურიზმის სფეროში შეიქმნა კურორტ საირმეს და კლინიკა დიამედის უპრეცედენტო პროექტი, სადაც თმის გადანერგვა და დასვენება ერთდროულად შესაძლებელია. გუშინ გაკეთდა პირველი ოპერაცია კურორტ საირმეს ოპერაციას უმტკივნეულოა.
დღის შემაჯამებელი გამოშვება დასრულებულია, მე ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის.